ていう部分。マルバクエンモトロイスウィザディマルバンスウィザンディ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 スウReligiuri da istoriuri, tu asta nu vrei să spui, este ori azeri, ar fi leba, anazi ar se bote, sunt esaris cartuli, teritoria, da, cartuli, culturul imen cu treoba, să spui. David Garegis, da, ar se bote, dacă și reguliaris, David Garegis, sahalta. Este cu RTRT, țameti asture, mama ta gani, romle, ce am văzut, ne sa cartuluși, da, ac, da, le-am parte. Garda e misa, Cristiano bis, damcu de Cristiano bis, gaucele bis, atunci ești odnen, am biznis, torez, dar le-am parte, samunastor, tchoule, bagașale, sacte, sa, se zice, cu atât, kirvel, etap, ce e tânăr, monastre bis, dar se va izcăba. Adreul etap, de-a dreptul, mai este, parte samunastrom, ce ne bulu, cu atât, adre, hanași, ce e leba, adre, pe udalu, hanași, leba, gamui, costoretes. Ցամետ ասուր է մամաթան մողացրով բադա մեր է տավոկլարջեցի գրատ գրիգո խանսլտան արիս դագավշիր է բուլը։ Դավիտ գարեջելի թույթոն, Դավիտ իջեր մամա Դավիտ մողացրով բադա ամիտոմաց Complexi și maval, monastez, ai lavra să lasă să-ți zahenda, ești ce în care s-a ris, n-am dudat, am asfalt, tu ești Madrid, am asfalt, mai zic, uite, uite, bian, erterti gamu kabuli, e s-a ris, misi gansasroi nebeli, i-a ris. David Garegis, hauda, tavisi moța pe evida, macioris, gamor ce uli, eu pot cata, sunt cata, Lukiane, da, Dodo, da, Matida Arsevuli, Dodo Sorkada, Natalism Cemlis, monasteri. Gaizer, da, dacă s-a monastrut holuba gaisela, da, le-am partid, gaizer, da, dreisa, tu schiar nu, im droid, da, moholebul, mere, tanda, tanda, bituque, oțzemeti, monasteria, gaertia, nebul, a nu zăra mazare, s-a monastrut complexia. Razet, cam atimidis, ho, David Garegis, mohotev, da, nu, religiuri, tu asta zici, da, vezi, pormeti. Zici, David Garegis mere, da, este sameti asureli mama, nu, la hotrom, Rahela, Olga, Olga, Tsaroev și Agnișnul, este Rahela, sunt lili și ei, dar ne sunt mața cartoloști, Cristianovi, Garselevași. Da, anu, mere, mande, mogat, eu, da, Margareta, Dilarion, cartoli. Da, sunt mețcre sau gunis, cam ucenili, cartoli, sa eclesiu, mogat, ia se vede. Da, mande, mogat, eu, da, ne, Suhan Sabaur, Beliani, sa cartoloști, Catolicos, Patriarhebi, Besarion, Baratașul, Orbelișul, Anton Catalicosi. David Garegis, monasterii, garda imisarom, Zalian, Zalauri, sa monastru, Keraiko, Fatoșuris, David Garegis, sa măgăzis, Aulenili, Lotsua, Itole, Voda, Ierusalimis, Ertvia, Lotsui, Stolpasa, nu Ertvia, Ohiu, Stolpasa. Da. Ara Marto Sakartveloshi, sa ertot Kristianul Samkharoshi, akhlo aghmosavletshi, zalyan didi patebis tsema iqo David Garegisadmi. Amas is tsartsarebis miutiteben, ai da sadgas me-9 saukunidan gvaqs ukve, chveni kam udabnoebshi, ai is rasats gvedavebian dges toret ara udabnos gamokhvabulebshi aris kartuli 1000-ze meti kartuli tsartsera da es tsartserebi aris Pilgrimebis datovebuli, grafitebi ari, nakatsri tsartserebi, ziritadat, mlotsvelebis gaketebuli es tsartserebi da kartulis garda, kho gemt 1000-ze metia kartuli aris aseve sparsulat, somhurat, siriulat, svadasva enebze, nu, kho mere me-19 saukunidan rusuli tsartserebi chemodis. Adașoris, Mahmadian Tastumrovis, Pactevicari, Samtar Tereshi, Dadasture.
ქართული კედლის მხატვრობის უძველესი ნიმუშები მანდ არის სულ შემორჩენილი. აი მაგალითად დავით გარეჯელის ცხოვრების ციკლი არის გამოსახული. ესეც მეცხრეს ბოლო, მეათე, აი ესე თარიღდება. ამ დროიდან მოყოლებული. საქართველოს ჩვენი ხელისუფლები ყოველთვის ხელისუფალნი ყოველთვის ზრუნავდნენ დავით გარეჯელზე და ძალიან დიდი მოწიწება იყო ქვეყანაში დავით გარეჯის მიმართ. დავით აღმაშენებელმა სამეფო მონასტერი გახადა დავით გარეჯი. და ასე იყო ის ალექსანდრე დიდის დრომდე. ახლა მტერიც ასევე რა, მაგალითად 1265 წელს არის ოქროს ურდოს ყაენის ბერქას ლაშქრობები და იმ დროს აოხრეს მთელი სამონასტრო კომპლექსი. ბავშვი ძალიან სწრაფად აღდგა მე იქ სამონასტრო ცხოვრება უკვე გიორგი ბრწყინვალეს უფრო ადრე კიდე. მე-13 მე-14 საუკუნეების მიჯნაზე უკვე დავით გარეჯის მონასტერი მთელ სამეფო კარს ამარაგებდა ხილით. ანუ აღდგა ისე სამონასტრო ცხოვრება და მეურნეობაც აღდგა ქაური. მერე თემურლენგის ლაშქრობების დროს იქნა დარბეული და ალექსანდრე დიდმა მცხეთის საკათალიკოსოს კუთვნილებაში გადასცა დავით გარეჯის მონასტერი. მერე ისევ სამეფო მონასტერი ხდება. დავით გარეჯის წინამძღვარი მონაწილეობდა სამეფო დარბაზის ხდომაში. წარმოიდგინეთ ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი, როგორიც იყო თქვა დემეტრე თავდადებულის, დემეტრეს ფრესკაც არის იქ სხვადასხვა ხარების ეკლესიაში. დემეტრე თავდადებულის ურდოში ყაენის კარზე გამოცხადების წასვლა არ წასვლის საკითხი გადაწყდა გაფართოებული სამეფო დარბაზის ხდომაზე და იმ დარბაზის ხდომაზე გარეჯის წინამძღვარი და მოვლებიც იყვნენ მიწვეული. ანუ სამეფო დარბაზის ხდომებს ესწრებოდნენ. მხატრობა რა ნათლისმცემლის ეკლესიაში მაგალითად ბაგრატ მე-4 დავით აღმაშენებლის თამარ მეფის გიორგი მესამის პორტრეტებია. ბერთუბნის მონასტერში იყო ლაშა თამარ მეფის და მისი ძის გიორგი მე-4-ის ანუ ლაშა გიორგის პორტრეტები გამოსახული. მე რამოდენიმე წელი დავდიოდი დავით გარეჯში ექსპედიციაში და ალბათ ზაფხულში მუშაობა არ შეიძლება, გველებით არის სავსე და ჯურზები არის და უფრო გაზაფხულისკენ შემოდომისკენ შეიძლება. და ნახე და მე მოხსენებას გავაკეთე ერთ-ერთ საკავშირო კონფერენციაზე მაშინ 80-იანი წლების დასაწყისში დავით გარეჯის წარწერებთან დაკავშირებით, ეპიგრაფიკ კლასთან დაკავშირებით და იქ ეს ფაქტი მოვიყვანე იქ მაშინ საკავშირო იმაზე და აღნიშნე რომ ეს პოლიგონი იქ არსებული პოლიგონი მოგეხსენებათ საბჭოთა კავშირის დროს იქ იყო სამხედრო პოლიგონი და ამიერკავკასიის მასშტაბით ანუ საქართველოს, სომხეთის, აზერბაიჯანის სამხედრო ნაწილები იქ იკრიბებოდნენ და სწავლებები ტარდებოდა. ეხლა ეს რო წარმოიდგინოთ იყო აი ნამდვილი ომი რა. ესე იგი ბომბები თავისი ქვემეხები ჯავშან ტრანსპორტიორები, ტანკები, თვითმფრინავებით, ახლა კვადრატებად ჰქონდათ დანაწილებული ტერიტორია, რომ ერთმანეთი არ დაეხოცათ, რა, მაგრამ ისე რომ შეხედავდი გარე და ზემოდან ნამდვილი ომი იყო რა. ამ ომის შედეგად იყო სწორედ მაიამ გურუხუნის და ასეთი ბათქის და ზათქის და ზრიალის შედეგად ჩვენი რესტავრატორები ჩაატარებდნენ რესტავრაციას, ჩატარდებოდა ყოველ წელს, ყოველწლიურად ტარდებოდა ეს სამხედრო სწავლებები. ისევ იმ ადგილას იგივე ბზარები ჩდებოდა ისევ და კიდევ უარესად ინგრევოდა. გარდა ამისა, გადმოდიოდნენ ჯარისკაცები სულ. და აი მაშინ ბერთუბნის მონასტრის სატრაპეზოში რა მაგალითად მე-13-მე-14 სატრაპეზოში იქ მე-13-მე-14 საუკუნეების ფრესკული მხატვრობა არის იქ ყველა ფრესკას შტიკნოშ შეძახებს დიდი ხანჯალი არის ჯარის კაცი ყველა ფრესკას თვალები ჰქონდა დათხრილი რა კედლები აესი ამოთხრილი შეგნებულად ცეცხლსანთებიდან გაჭვარტული იქაურობა. იქ ბერთუბნის ჩვენმა რესტავრატორებმა რკინის კარები ჩამოკიდეს, ააფეთქეს ორჯერ ეს რკინის კარები და აი ესეც სავალალო დღეში იყო იქაურობა. ამიტომ აი ეს ფაქტები რატომ მოვიყვანე, იცით ხო,
Ну, ძალიან დიდი ყურადღება. შესაძლოა პოლიგლოტური წარწერა, ერთადერთი ოთხენოვანი წარწერა არის დაფიქსირებული დავით გარეჯის მონასტერში 16 საუკუნის ქართული სპარსული უიღურული ეს მოღოლური ეს არის ერთ-ერთი ტომი და ქართული სპარსული და სომხური ოთხენოვანი წარწერა არის პოლიგლოტური წარწერა. მოკლედ უაღრესად მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ კულტურული თვალსაზრისით, კულტურული მემკვიდრეობის თვალსაზრისით და გარდა ამისა დავით გარეჯი იყო აი ახლა რაც ვისაუბრე რა იმას რომ ეს იყო საზღვარი ჩვენ ასე ვთქვათ. გაიგეთ? და არაზროს ეჭვის ხეს ეს არ იდგა. ახლა საქმე რა შეიძლება თქვით რომ დღეს აზერბაიჯანელები თხოვდნენ ამის გადაცემას. ახლა ჯერ რომ მოყვეთ ასე ვთქვათ მე-17 საუკუნეში და მე-18 საუკუნეში იყო იქ სამონასტრო ცხოვრება. მერე შეწყდა. აღა მოგეხსენებოთ რა, გაუქმდა ჩვენი სახელმწიფოებრიობა, ავტოკეფალია. მერე შეწყდა სამონასტრო ცხოვრება და ჩვენი კათალიკოს პატრიარქის ილია მეორის ძალისხმევით აღსდგა მერე ისე. იქ სამონასტრო ცხოვრება. აი მთელი ამ ხანის განმავლობაში, როდესაც ეს აკვაებას აი ესეთი ვანდალიზმის ფაქტები დასტურდებოდა რა დავით გარეჯის ტერიტორიაზე აზერბაიჯანელებს საერთოდ ყური არ შეუგერძლიათ. არავითარი დაინტერესება არ გამოუხატავთ ამხრივ ერთადერთი წყემსები თუ გადმოდიოდა ხოლმე ცხვარს გამოიყვანდნენ იქ და ამას შემდეგ რაც ეს მუზეუმი ნაკრძალი გახდა 70-იან წლებიდან უკვე თვალწინ შეიძლება ცოტა უფრო ადრეც მედია მეზრუშვილი იყო მაშინ კახეთის რა ვქო აღარ მახსოვს ახლა გამგებელი რა მოკლედ ეკავობი და ანუ ო რაიონის ო და სპეციალურად ძველი მოჭიდავე ილო ქლივიძე დანიშნა მუზეუმ ნაკრძალის დირექტორად და ეს ილო ქლივიძე ცემდა იქ ამოსულწაცაზე შიში ქონდათ იმისი და არეკარებოდნენ ხოლმე სხვანაირად ვერ გააგებინებდი იმიტომ რომ მოდიოდნენ და აფუჭებდნენ იქ რა წარწერებსაც აფუჭებდნენ და თელავდნენ იქ აურობას და აი ესეთი ვითარება იყო და ესეთი მდგომარეობა. ახლა საღმე რაშია 1921 წელს, როდესაც ჩვენი გასაბჭოება მოხდა, რა. დადგა აქ საზღვრების საკითხიც. ერთადერთი საზღვარი ჩვენ და სამწუხაროდ. რომელიც გვაქვს დადგენილი. ხო, არა სამწუხაროდ ამბობ, იმიტომ რომ სხვაგან საზღვარი არ აგვაქვს. ეს არის თურქეთი. იმიტომ რომ ეს იყო საზღვარი საბჭოთა კავშირსა და თურქეთ შორის ამავე დროს და არა საქართველო-თურქეთის საზღვარი მარტო. და როდესაც შევარდნაძესა და დემირელს შორის შედგა შეხვედრა პირველი და მოლაპარაკება იმაზე უკვე 92-93 წლებში დემირელმა მოითხოვა რომ პირველ რიგში მოეხდინათ საზღვრის რატიფიცირება და ამის შემდეგ ვისაუბროთ მე ნებისმიერ საკითხზე უკვე და აქედან ამბითი დაიწყო უკვე და ეს საზღვარი იქნა დადგენილი არც სომხეთთან არც აზერბაიჯანთან არც რუსეთთან არავითარ საზღვარი დადგენილი არ აქვს. ახლა საბჭოთა კავშირის დროს ამ შიდა საზღვარს რესპუბლიკებს შორის საზღვარს არავითარი მნიშვნელობა არ ჰქონდა იმიტომ რომ თავისუფალი იყო მიმოსვლა ხა თქვენ ახალგაზრდები მზადდებით და აუ გინდა ერევანში წახვიდოდი ყოველგვარი მის გარეშე, აკვე ბილეთის და საბუთის და ნებართვის გარეშე, გინდა ბაქოში და გინდა იმაში ვლადივასტოკში, რა ვიცი, სადაც მოდებოდა ადამიანს. ამიტომ საზღვარს როცა ავლებდნენ ხოლმე, რა ეს შიდა საზღვრები როცა დგებოდა რესპუბლიკებს შორის, ეს იყო ადმინისტრაციული საზღვარი ერქვა ამას და იღებდნენ სიმარტივისთვის, თქვათ, იქან მთის ძირს აიღებდნენ, ან მთის თხემს აიღებდნენ, ან მდინარის გაყოლებაზე ავლებდნენ ამ საზღვარს. და არის საბჭოთა კავშირის დროინდელი რუკები შემორჩენილი და ძირითადად ეს საზღვარი გადის მთის თხემზე, ანუ ლავრა ჩვენ მხარეს არის და უდაბნოა, ეს არის უძველესი წარწერები და ფრესკები გვაქვს, ეს არის აზერბაიჯანის მხარეს მოქცეული. მაგრამ ამავე დროს არის ისეთი რუკებიც, ცოტა რა, მაგრამ მაინც არის 2-3 ესეთი რუკა, სადაც ეს საზღვარი მთის თხემზე კი არ გადის, მთის ძირში გადის. ანუ ეს არის აკვემას ეს ანუ უდაბნო არის საქართველოს შემადგენლობაში მოქცეული. სამწუხაროდ მერთუბანი, აი სადაც თამარის და ლაშას ფრესკები,
4 კილომეტრი ჩიგნით არის შეწეული, ხო, ის გადავდი მე სხვა. ხო, 4 კილომეტრია. ეს თამარის და ლაშას ბრესკები, ხო, რას ვამბობდი რომ აი ეს მოხსენება გავაკეთებთ კი საკავშირო კონფერენციაზე, მაშინ ამაზე და ეს მიუთითეს სწორედ რომ წარწერა იყო დატოვებული ეს კედელი რომ ჩამოაქციეს ეს როლა რომელიღაცა გენერალმა გენერალ მაიორმა და წარწერა დატოვა მე ამის აღნიშნული აი ეს წერია პირდაპირ რუსულად ია მაიორ არხანგელსკი პრაიზენიოს პერენოს აგნიან ნა ეტუ ცელ და წერია კალიბრი და რაღაცა რა იარაღით ეს როლა რაქვა მე ხიყო და კაპიტან გრომოვ უმტკიცებს ამას. ანუ ეს მეთქვით უბრალოდ სამიზნე იყო რა. დაუმიზნა და ჩამო ეს გაშიშულდა ეს ფრესკები ამიტომ. და აუცილებლად დაიღუპებოდა ეს ქარი წვიმა ყველაფრისგან და ბუნებრივი ღია ცის ქვეშ დარჩა და ჩვენმა რესტავრატორებმა ეხლა მოგეხსენებათ ვარის ესეთი კანონია ესეთი რა სოფლიოში მიღებული ის რაც თქვა აღმოჩნდა საქართველოში კიდე სომხური იყოს და კიდე რა ვიცი ინგლისური და კიდე ყაზა არა აქ ამას მნიშვნელობა ორატული ეს არის შეება საქართველოში შეიძლება თქვა კეთილინება გამოავლინოს იმ მხარემ ვის ტერიტორიაზეც არის ეს სიძველი აღმოჩენილი და თქვა გადასცეს იმის ვისაც ეკუთვნის გამიგეთ ან ქართული წარწერები არის სომხეთში ძალიან ბევრი აღმოჩენილი მაგრამ ის რაც ადგილზე არ არის და რაც მუზეუმში ინახება, ინახება სომხეთის მუზეუმში და ასევე თქვა ჩრდილოეთ კავკასიაშიც რა. ამიტომ ეხლა იქ მოგეხსენებათ რა ვერტიკალია რა აზერბაიჯანში რომ ეს არა პირველი გასაკუთრებით ესეთი საკითხი. ანუ ის და დავით გარეჯა სასაზღვრო იმას შეეხებოდა, წყდებოდა ალიევის და ამბობდა და ამიტომ ჩვენმა რესტავრატორებმა ჩუმად ორი სამი დღე დაჭირდათ ამისთვის რომ მოამზადეს ეს ბათქაში მოსახსნელად შელესილობა რა რაზეც ეს პრესკა იყო და მე ერთ საღამოს მიადგნენ უცბად ამის მე მანქანით მიადგნენ უკვე გამზადებული ხონდა ჩამოხსნეს ეს ბათქაში და წამოიღეს და ჩვენთან არის ახლა მუზეუმში ინახება ნო ია ახლა გადარჩა ამითი რომ წამო იქ ადგილზე აღარ არის, მაგრამ გადარჩა, ნუ იქ დაიღუპებოდა უცლებდა და განადგურდებოდა. მოგეუბნებით, აზერბაიჯანს არავითარი ასე ვთქვათ ყურადღება არ მიუქცევია ამისთვის საერთოდ. ალბათ ვერც გაიგეს იმ ფრესკების ჩამოხსნა, მაშინ, იმიტომ რომ არავითარი პროტესტი ან რამე ის ამას არ მოყოლია. ახლა აი ამიტომ ვიცით, არავითარი მორალური უფლება არ აქვს აზერბაიჯანს, რომ მოითხოვოს ეს ტერიტორია. ახლა ყველა პერსონა თავი დავანებოთ. მე მაშინაც იქ ვიყავი მაშინ დავით გარეჩი, როდესაც დადგა ეს ამ პოლიგონის გატანის საკითხი. იქა, ну სანამ პოლიგონის გატანის საკითხი დადგებოდა, გვარის მახსოვს გენერალი იყო მე მაკაშოვი, იქ ამ სამხედრო სწავლებების უფროსი, მას შევხვდით და მას ვთხოვდით რა, რომ სანამ გადაწყდება ეს საკითხის ქვემეხები იქით მიატრიალი სადღაც იქით ისროლონ, რომ ა პირდაპირ აქ ამ ეს გაფეთქების შედეგად რომ ეს დავით გარეჯი არ დაზიანდეს თქო ამას და ხა საქმე იმაშია რომ ხო ეხა 21 წელს როდესაც საქართველოს გასაბჭოება მოხდა ჩვენ ხო ყველაფრის ხვისთვის ვიცით დაბრალება არა მაგრამ სერგო ორჯონიკიძე და სტალინის ქართველები იყვნენ და ეს სერგო ორჯონიკიძეს რა ვიცი რაღაც გადატრიალებული ჰქონდა ტვინი რა ბოლშევიკური იდეოლოგიით მისი ეს იყო რომ ასე ვთქვათ ეს ბოლშევიკური ეს ასე ვთქვათ თეორია რომ არის ქართველი ან სომეხი ან აზერბაიჯანელი ან რუსი ჩვენ ან უკრაინელი ვთქვათ რა ჩვენ სულ ყველანი ვიქნებით ცოტა ხალხი ერთიანი საბჭოთა ხალხი ამიტომ ეს შიდა საზღვრებს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ მაინც ერთიანი საბჭოთა ხალხი გავხდებით და ოდესაც მივიდნენ მაგალითად მასთან ორჯონიკიძესთან თხოვნით აფხაზების და თხოვეს დამოუკიდებლობა აფხაზებთან როგორი იმით თხოვეს ისიც რომ აი ნესტორ ლაკობა რო ყავდა ცნობილი რევოლუციონერი და არტურ ეშმა ისინი იყვნენ და თხოვეს რომ ეს გვინდა ჩვენ კაკ ვივესკა როგორც აბარა რომ ნამდვილად ეს სოციალიზმი დავამყაროთ და კომუნისტური წყობა აფხაზეთში და სერგო ორჯონიკიძემ თქვა თუ მაგისთვის გჭირდებათ რისაბრა რა აბრა წაიღეთ და მისცა დამოუკიდებლობა.
უკი ეს ახლა 24 წლის კონფლიქტს ხდება 21-22 წლებში ახლა 21 წელს. კი მე იმითი რა ქვია მას სამწუთა კონსტიტუციით 24 წელს რომელიც შეიქმნა აფხაზეთის საქართველოს შემადგენლობაში ავტონომიის სახით არა, მაგრამ იგივე მოხდა და მასთან საინგილოსთან დაკავშირებითაც. აი აქედან იწყება ეს ჩვენსა და აზერბაიჯანს შორის ასე ვთქვათ წინააღმდეგობა საზღვართან დაკავშირებით. იქაც თხოვეს აზერბაიჯანელებმა და ასევე გადასცა საინგილო ბელაკანი, ზაქათალა, კახი და სხვათა შორის და ლორეტაშვილიც ასევე. სხვათა შორის ლორეტაშვილიც და საინგილოც, ანუ ბელაკანი, ზაქათალა და კახი, რომ ეს იყო მეტის რუსეთის დროს მოიაზრებოდა საქართველოს შემადგენლობაში, იმიტომ რომ ორივე ეს იყო თბილისის გუბერნიაში და რა ვთქვა ერევნის ან ბაქოს გუბერნიაში შედიოდა. თბილისის გუბერნიაში შედიოდა, მოგეთ? და ზაქათალის ოკრუგი ერქვა და ოღონ და ეს რომიც პავლენგოროყვა მამაზე პროტესტი გამოთქვა ხმამაღლა და შეუთვალა პავლენგოროყვას გადაეცით ბერს ვილაპარაკებს საერთოდ თბილისთან გაუბლებს საზღვარს. აი ესე ხო აი აქედან იწყება ამას. ეხა ხო გამოდი აზერბაიჯანელებს საერთოდ ყურიან შეუბერტყიათ მთელი ახლის განმავლობაში რა ხდებოდა დავით გარეჩი, მაგრამ დაახლოებით 2000-იანი წლებიდან, ანუ ეს რაც ვისაუბრე, ეს ყველაფერი არის აი წმინდა ისტორიული და რელიგიური საკითხი და ამაზე ხო გამოდი ორი აზრი არ შეიძლება არსებობდეს, რომ ეს არის ქართული მიწა, ქართული ტერიტორია და ქართული კულტურული მემკვიდრეობა ჩვენი. 2000 წლისთვის დაახლოებით წინა საუკუნის დასასრულს აზერბაიჯანელებმა შეიმუშავეს და დაიწყეს ეგრეთ წოდებული ალბანიზაციის თეორიის გატარება. ეს ალბანიზაციის თეორია გულისხმობს რას, რომ ის ყველას ალბანელები, რომლებიც ქრისტიანები იყვნენ, იყვნენ მათი წინაპრები აზერბაიჯანელების და აზერბაიჯანის ტერიტორიაზე არსებული ქრისტიანული ძეგლები, ეს არის ალბანური კულტურის ძეგლები და მათი ქრისტიანული კულტურა, მათი წინაპრების. ახლა ჯერ ერთი ალბანელები არ არიან, ისე რა ქვია, ალბანელების შთამომავლები არ არიან აზერბაიჯანელები. არა, ამას თავი დავანებოთ და თქვათ იყვნენ ისინი, რომც იყვნენ არა მათი შთამომავლები, ხო? არა ესა მაინც ქართული კულტურა ხარა, ვინ ალბანელებმა და მათმა შთამომავლებმა გააკეთეს ეს ქართული წარწერები 19 საუკუნიდან და 20 საუკუნეში, ან დავით გარეჯელის მხატვრობის სიგლი გამოსახეს, თუ ქართული მეფეების პორტრეტები გამოსახეს, არა? ხო? შარვანის მეფეთა პორტრეტებს გამოსახავდნენ და შარვან შახებისას მაშინ, არა? ხო. არა, ანუ ეხა საყარაშია, ხო, ეხა ეს აი საზღურის საკითხი რო დადგა და არის ესეთი, ასე ვთქვათ, მოლაპარაკება, ხო, ოფიციალურად თუ არაოფიციალურად გადაწყვეტილი ეს, რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ საზღვარი საბჭოთა კავშირში შემავალ რესპუბლიკებს შორის უნდა დადგინდეს საბჭოთა კავშირის დროინდელი ადმინისტრაციული საზღვრის მიხედვით. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ზუსტად იქ უნდა გაიოდოს საზღვარი. ეს საფუძველი უნდა იყოს. მოგეთ? ამიტომ არის, რომ ჩვენ მაგაზე დერთუბანზე პრეტენზია ვერ გვექნება და უდაბნოზე გვექნება, გვაქვს პრეტენზია. მოგეთ? რომ ეს ნამდვილად ეს არის, ხო? ამ საზღვრის, ხო? ეს ანუ 21 წელს შედგა მერე აქ ხდომები ბოლშევიკური, ორჯონიკიძე იყო მაშინ ამერ კავკასიის კავბიუროს თავმჯდომარე, პირველი კაც ხელისუფალი იყო, უმაღლესი ხელისუფალი იყო სერგო ორჯონიკიძე. გადასცა ეს ტერიტორიები სომხეთს და აზერბაიჯანს. მათ შორის ლორეტაშვილის საკითხი როცა იდგა იმ კრებაზე სტალინიც იყო, სტალინიც ესრებოდა და მოაწერეს ხელი და გადასცეს ესე. ხო? ახლა ჯერ ერთი როგორც ვითხარით ხო და ეს საზღვარი, ანუ სამწუთა კავშირის დროინდელი საზღვარი, არა ახალას მნიშვნელობა მთის ძირში იქნება თუ მთის თხემზე იქნება, არა ეს გავლებული და მთის თხემზეც რომ იყოს, ხო ეს არ არის ასე ვთქვათ აუცილებელი პირობა, რომ მანდამაინც იქ გავიდოს საზღვარი, საფუძველი უნდა იყოს და იმის მიხედვით რომ რაღაცა ზედმეტი არ მოითხოვო, ხო? არა?
და რაც მთავარია თვითონ ეს სასაზღვრო სამუშაოები არის, ნუ მიყვანილი არ არის ბოლომდე ასე ვთქვათ, რა ძალიან დიდი ხარვეზებით არის. მოგეხსენებათ რომ საზღვრე ითქმება დადგენილად, როცა ჩატარდება იქ დელიმიტაცია და დემარკაცია, რა, ანუ დელიმიტაცია ხა მსმენელისთვის გასაგები რო იყოს, არის ის რომ დასხდებიან კაბინეტში, ვთქვათ, მაგიდასთან დარბაზში, ერთი მხრიდან მეორე მხრიდან წარმომადგენლები და განსაზღვრავენ სად უნდა იყოს რუკის მიხედვით ეს საზღვარი და დემარკაცია მერე იქ ნიშნების ჩასმახდება, მარკირება ადგილზე, რა. ესეთი რამე არ არის გაკეთებული ახსად. ხო. ნუ ეს ალბანიზაციის თეორია როგორაც კეთდა და დავით გარეჯიცი მეაყოლეს აქ. ყოველშერის აი საინგილოში ვახტანგ გორგასლის დროინდელი ეს არის ეპოქას განეკუთვნება, იმ დროს არის დაარსებული გიშის საეპისკოპოსო, რა. მე ვარ ნახო, კიდე ეხლაც არის წარწერა ალბანური რომ არის გიში. კი. რუსულად, აზერბაიჯანულად და ალბათ ინგლისურად და ინგლისურად აწერი. კი. პამეტნიკ ალბანსკაი არქიტექტურა, ალბანური კულტურის ძეგლია წერია, რა. საეპისკოპოსო საყდარი იყო ქართული და თვით აღშენებული დღესაც. იგივე გააკეთეს ხოდაშურის ქორმუხის ეკლესიაზეც მიაკრეს ეს ალბა. ქორმუხის წმინდა გიორგი არის ერთადერთი მოქმედი ეკლესია საინგილოში და ისიც აი მღვდელს ხან გამოაგდებენ იქიდან, ხან კარებს აჭედავენ. აგიბებულოს წმინდა ნინოს ტაძარიც არის მოქმედი და მერე აღდგა. ხო. ხო, ეს აი სამი აღდგა მერე, თორე საბჭოთა კავშირის დროს ერთადერთი ეს ქორმუხის წმინდა გიორგის ეკლესია იყო, დიახ. იმასაც დააკეთეს. ახლა აი შედარება არ შეიძლება, გვიკიჟინებენ აქ ტოლერანტობას რო გვასწავლიან, არა? შედარება არ შეიძლება რა მდგომარეობაში არიან საქართველოსში მცხოვრები აზერბაიჯანელები და რა მდგომარეობაში არიან აზერბაიჯანში მცხოვრები ქართველები. აი გიორგი მოსახლეობა მე როცა ვიყავი იქ წამოყვნენ ისინი ადგილობრივი მაცხოვრებლები ქართველები 17000 ქართველი ცხოვრობს იქ აქედან დაახლოებით ეხლა ზუსტად არის მაგრამ ნუ ნახევარი გამაჰმადიანებულია ნახევარი ქრისტიანია ეს წამოყვნენ წამოყვანეს ლეკართზე არის ესეთი ადგილი ჯერ სახელწოდება არა ლეკართი სამონასტრო კომპლექსია იქ და გვეხვეწებოდნენ ისინი, ვინც დავაკვდნენ, რომ თქვენი ჯერი მე სწრაფად წავიდეთ, ეხლა აქედან ვინმე არ დაგვინახოს, თორე შავ დღეს დაგვაყრიანო. და ყოველთვის ჩაუტარებიათ იქ არქეოლოგიური გათხრები, გვარი არ იცოდნენ, ვიღაცა ქალი ხელმძღვანელობდა, გადაკეთეს იქ მისასვლელი თორმე საერთოდ. და შემთხვევით ქართველი ერთი სოფლიდან მოდიოდა და სოფლის გზებით გავიდა იმ ადგილზე. და იმისი მონაყოლია რომ ამოყრილი იყო უამრავი ჩუქურთმიანი ქვები, ჯურები, ხა წარწერები იყო არ იყო, მაგრამ საწავი და ეს კაცმა არ იცის. დავიდეთ. ნუ. საწავი. და ხო, და რამდენ საბჭოთა კავშირის დროს იქ და ეხლა გართულებულია, მაგრამ სახელმძღვანელოს არ შეგატანინებდნენ სკოლის სახელმძღვანელოს იმათთვის მისაცემად. ამ დროს დამოუკიდებლობიდან მოყოლებული ზონდად ერთი 2000 მეჩეთია გახსნილი. ალბათ სოფელი არ არის აზერბაიჯანული, საქართველოსში სადაც მეჩეთი არ ქონდეთ რა თავისი, ხო? ამიტომ აი ხა დღეს რო უგიჟინებენ სალომე ზურაბიშვილს რომ მან გაამწვავა ეს საკითხი, რა თქვია გაამწვავა ეს საკითხი, დიდი ხნის წინ უნდა დამდგარიყო. მაშინვე როცა დაიდა, მაშინვე უნდა გადაწყვეტილიყო და იცით რა არის რაღაცა რა. ანუ ხოლმე აი სამართლებრივად რა, სადაოა? კი ბატონო რა, ვისია ეს ტერიტორია, მაგრამ ისტორია და რელიგია ახო გადამწყვეტი ფაქტორი ეს არის რა. ეხა უდაბნოს დათმობა იმ თხემს თუ აქვს ისეთი რა ქვია იმას სტრატეგიული თვალსაზრისით დიდი მნიშვნელობა, ხო? არა? აა ეს უდაბნო ეს მთის ფერძია, ეს გამოქვაბულები და მთის ძირამდე ჩადის. ასე რომ, ეხლა ძალიან ხშირად ხოლმე უდიერად ვიხსენიებ ნაციონალურ ხელისუფლებას ჩვენსაც, ხო, ხელისუფლებას და და გეკითხებით რა, როგორ არ მოიხსენიო უდიერად, როდესაც ეს თავი დავადებოთ ეხლა ის მას რა ქვია, რატო უნდა დავადებოთ თავი, მაგრამ მას რა ქვია, მას ცხინვალის რეგიონთან და აფხაზეთთან დაკავშირებით რაც მოხდა რა. ამას რო თავი და ამ საკეთს მუშევეხებით და ეხა ღრმად მუშევად სომხებს გადასცეს ხუჯაბის მონასტერი.
სადავო იყო ეს ჩვენს და სამხრეთ შორის, იმიტომ რომ მარნეულის რაიონი იქიდან არ ვიცი ახლა ოქტომბერიან თუ ნოემბერიან თუ რა რაიონი, მოკლედ სასაზღვრო ზოლში იყო. 1999 წელს არის გამოშვებული ესეთი წიგნი საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის ტერიტორიულ ადმინისტრაციული დაყოფა. Да ихат да схваймеებში ხუჯაბის მონასტერი კი ენციკლოპედიები რო აიღოთ ქართული წერა ეს არის მარნეულის რაიონში ანუ საქართველოში სომხები თავისად თვლიდნენ ამას ერთი ქართული ხუროთ მოძღვრების ძეგლია ქართული წარწერები ყოველთვის თავი დავანებოთ აღჩენ და 2006 წელს აი რაღაც სახსენებელმა ნაციონალურმა მოძრაობამ გადასცა აჩუქა ეს სომხებს საზღვარი სომხებთან ხო არ აქვს დადგენილი, იქ დაადგინეს და ეს გადასცეს სომხებს. Ну, საზღვარი სომხებთან არ არის დადგენილი, მაგრამ ეს მონასტერი გადასცეს. ეს იმ ადგილას დაადგინეს რა, ნაწილი რა. Ну, გადასცეს სომხებს. იგივე მოხდა ზუსტად დავით გარეჯთან დაკავშირებითაც. 2012 წელს მაისში ამოვიდნენ უცბად აზერბაიჯანელი მესაზღვრეები და დადგნენ იქ. ეხლა ხუჯაბის მონასტერი არ იყო მოქმედი მონასტერი და ამიტომ ეს ამავე რამოდენიმე წლის მერე გავიგეთ და უკვე ასე ვთქვათ საწინააღმდეგო ქმედება ვეღარ მოხდა და ეს ხა მოქმედი მონასტერი იყო ბერე მატეხეს განგაში და თუ გახსოვთ ძალიან დიდი ის იყო რა ქვა იმას ვაკის პარკში იყო მიტინგი და მერე მსვლელობა იმის რა ქვა კანცელარიისკენ და მოკლედ ამიტომ მაგასნაირად თითქოს ეს სტატუს კვო იქნა შენარჩუნებული, ოღონდ როგორ იქნა შენარჩუნებული აზერბაიჯანელი მესაზღვრეები დგანან და არავის ყური არ შეუგერტყია ამას. და რას ქვია, როგორ სალომე კიდე кай და აყენა სალომე ზურაბიშვილმა, ხა ეს საკითხი და უნდა გადაწყდეს ეს საკითხი. 2012 წელს ამოვიდნენ იმ უდაბნოს და აბა ამოვიდნენ და უდაბნოს თავზე ზუსტად აი ლავრასა და უდაბნოს მთა აი თხემზე დადგნენ და აღარ უშვებდნენ. ბატონ გიორგი, როგორც ჩანს, არაპირებს აზერბაიჯანი თავს თუ დათხოვს, იმიტომ თქვა ჩვენ ადგილობრივი ბერებისგან ვიცით იქ რომ თუ იყო აქამდე ორივე საზღვარი, ახლა უკვე 20-მდეა გაზრდილი და გაზარდეს კონტინგენტი და ამავე დროს ჩვენ ხედავთ რომ საზოგადოების გარკვეული ჯგუფები წარმომადგენლები ჩადიან იქ საპროტესტო განცხადებებსაც ვისმენთ აქციები იყო რომ დავით გარეჯი არის ჩვენი არ დავთხოვთ და ეს ადამიანები ადანაშაულებენ ხელისუფლებას უმოქმედობაში და ამბობენ რომ აი ეს პასიურობა ხელისუფლების მიანიშნებს იმაზე რომ შესაძლოა ისინი აპირებენ ამ ტერიტორიის დათმობას მაგრამ ჩვენ ხალხი არ დაუშვებთ ამასო აი თქვენ რა გულისხმობთ რა უნდა გააკეთოს ამ ვითარებაში საქართველოს შეიძლება როგორ შეიძლება რომ მოიქცეს და გადაჭრას ეს პრობლემა. აი რა შეიძლება რომ არსებობს. აი ახლა კატეგორიული პოზიცია უკავია ჩვენს ეკლესიას და ჩვენ და საბედნიეროდ ახლა სხვანაირად წარმოუდგენელი სიყვა რა რომ მომხდარიყო და სხვანაირი განცხადება გაიკეთებინა ეკლესიას. ამ საკითხზე მოლაპარაკება სხვადასხვაშორის დაიწყო ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროს. ჯუმერ პატიაშვილი როდესაც იყო ცეკას მდივანი, მაშინ შედგა კომისია. იმ კომისიაში მარიამ ლორთიფანიძე იყო ისტორიკოსი და მისგან მაქვს მე ეს ინფორმაცია. ვიცი, პატაშვილის 1981 წლებში როდესაც დამოუკიდებელი ჩვენი სახელმწიფო ქონდა რა, პირველი რესპუბლიკა. მაშინაც იყო საზღვრების დამდგენი კომისია და იმ კომისიაში ივანე ჯავახიშვილი და სარგის კაკაბაძე და პავლე ინგოროყვა და ესეთი ხალხი იყო შეყვანილი. ანუ ისტორიკოსები და მაშინ დაწერა სწორედ ივანე ჯავახიშვილმა საქართველოს საზღვრები ისტორიული და თანამედროვე თვალსაზრისით განხილული. ანუ ყველა მიმართულებით ეს რომ ასე ვთქვათ ეს ხელისუფლება სახელმძღვანელოდ ქონდა და რა უნდა მოეთხოვა და საკუთარ გავლებულიყო საზღვარი. ამით რა რას ვამბობ ახლა? რატომ ვამბობ ამას, რომ აი ამ კომისიაში აუცილებლად გარდა კარტოგრაფებისა და ასე ვთქვათ გეოგრაფიის, საქართველოს გეოგრაფიის სპეციალისტი უნდა იყოს და ისტორიკოსებიც უნდა იყვნენ შეყვანილი აქ, რომ ეს ისტორიული დასაბუთება ამის და ახლა ხო გავნებით, ჯუმბერ პატიაშვილი იყო ცეკას მდივანი და მაშინ შეიკრიბა ქართულ-აზერბაიჯანული კომისია ამ საკითხის გადასაწყვეტად. და ჯუმბერ პატიაშვილმა კომისიას თხოვა, რომ აზერბაიჯანელებს იქნება მოელაპარაკოთ და დაითანხმოთ, რომ
მოქცენო ისო ბერთუბნის მონასტერიო, აი სადაც თამარის და ლაშას პრესტიებია ისო. და 4 კილომეტრია ხო გითხარით აი ესეთი ვიწრო ზოლი შორს იქიდან და თან ისეთია სამეურნეო თვალსაზრისით გამოუსადეგარი მიწა. და ამის სანაცვლოდ სამი იმდენ ტერიტორიას მივცემ და სამეურნეო თვალსაზრისით გამოსადეგსო. ახლა ვახსენე რა იმის დასაწყისში თქვით რომ ეს ვერტიკალი როგორ ხდება ეს კომისიას თუ ორჯერ შეიძლება თუ სამჯერ ეს საკითხი ერთხელ იქნა დაყენებული, მეორეც რომ ჩამოვიდნენ აზერბაიჯანელები ჯერ კიდე გამარჯვებულ მათ პოზიცია ჩამოყალიბებული არ ჰქონდათ 99-ში და მოკლედ მერე ხა რაც მოხდა, ამიტომ აი რაღაც შეკრებილა მერე ამის მერე ეს კომისია. 95-96 წელს კიდე შედგა კომისია, თორემ უკალება იყო იმ კომისიის ხელმძღვანელი, არ ვიცი ყოველ შემთხვევაში შედეგი არაფერი მიგვიღია და ხა ნუ რა იმუშავეს და როგორ უნდა ხა დეტალებში არავარ საქმის კურსში. აუცილებლად უნდა შედგეს ეს კომისია და აუცილებლად უნდა მოხდეს მოლაპარაკება აზერბაიჯანთან. ჩვენ ძალიან დიდი კოზირი ქონდა ის ხელში და არ გამოვიყენეთ სამწუხაროდ და გავუშვით რომ ყველა სოფელში გიოვნებით მეჩეთის აშენების უფლებას ვაძლევთ რა და ჩვენ ტერიტორიას ხო არ ავთხოვთ რა იმას საინგილოზე საუბარი ხო არა გვაქვს რა დაკანონდა ესე და ჩვენ და სამწუხაროდ და დაკანონდა და ნუ რა ვქნათ ეხა და ლორეტაშებთან დაკავშირებითაც დაკანონდა მაგრამ აი ეს კომისია უნდა შედგეს და ხო გეუბნებით პირველ რიგში წინა პლანზე უნდა იყოს წამოწეული სწორედ რელიგიური და ისტორიული ფაქტორი. აი ეს. და ასე ვთქვათ, პოლიტიკური თვალსაზრისით უნდა იქნეს გადაწყვეტილი ეს და ხა ჩვენ სულ გვესმის არა რომ აი აზერბაიჯანი ეს არის ჩვენი მოკავშირე, ჩვენი მეგობარი, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, კი ბატონო, მაგრამ ეს მეგობრობა და პარტნიორობა სამხრივი ხო არ შეიძლება იყოს არა? ორ მხრივი უნდა იყოს. და გამორე კიდევ ერთხელ რომ ძალიან სწორი იქნა ქალბატონმა სალომემ რომ დააყენა ეს საკითხი საინგილოშიც რომ ჩავიდა დავიდგარეთშიც რომ იყო და რომ აზერბაიჯანულ ხარეს დაუყენა ეს საკითხი და იმიტომ რომ უნდა გადაწყდეს ბოლოს ეს საკითხი და იქ ახლა თორე მოკიდებენ ამას ხო სოდახანში მერე და საერთოდ ჩაკეტავენ ის რომ აღარც მღუდელს შეუშვებენ და აღარც არავით და აზერბაიჯანიდან უნდა ვიაროთ მერე იმაში და სხვათაშორის მაშინ როდესაც აი 2012 წელს როდესაც ეს გამწავდა ეს არა ამ იმის გამო რომ ის მესაზღვრეები დადგნენ ჩვენგან წასული ერთი ორი დელეგაცია აქედან არ გაუშვეს ისინი აზერბაიჯანიდან აქედან შევიდნენ მიიყვანეს ესე იგი მთელი დღე აცდევინეს ბოლო-ბოლო არ მიუშვეს მაინც და ერთ-ერთი დელეგაცია მიხვდნენ ისინი გაყავდათ რაღაც არა სახელმწიფო საზღვრიდან რა ისე გაყავდათ რა სადაც გამშვები პუნქტი იყო ისე კი არა სხვა იმიდან და უარი განაცხადეს იმათ უთხრეს რომ საკონტროლო გამშვები პუნქტზე გავიაროთო ეს რატო იყო იმიტომ რომ წავიდოდნენ და მე რა თქვა თიმას თუ შესვლა მოუნდებოდა აზერბაიჯანში ეტყოდნენ შენ პასპორტში აი დარღვეული გაქვს რა შემოხვედი წასვლა არა გაქვს დაფიქსირებული აი ჩვენ გვესმის რომ აი ანუსებენ მუდმივად რომ გავუმართავთ აქციებს ჩავალთ იქ და სხვა სხვა ჯგუფები ამაზე საუბრობენ. ეხა იქ ჩასვლა ეხა რას გაქვი და აუცილებელია ეს პროტესტი. უნდა იყოს და უნდა ჩვენი ხელისუფლება ასე ვთქვათ ვაიძულოთ იმაზე რომ რა შეიძლება სწრაფად კი აცხადებენ ეხა და იყო გახარიას გამოსვლაც იყო რომ შესაძლებლობების ფარგლებში უნდა იყოს ეს პროცესი ასე ვთქვათ გამჭვირვალე როგორ დღეს ამობენ ცნობილი უნდა იყოს საზოგადოებისთვის რა ხდება და როგორ მიდის ეს მოლაპარაკება და ყველა გზა უნდა იქნეს გამოყენებული იმისთვის რომ ისტორიული აი საშინელი ისტორიული უსამართლობა არ მოხდეს დღეს მე უფრო იუბლა ჩაიყვანა მრევლი და იქ წიმოჭადა და და სამი უფერო დილით აღგობის ტაძარში იქვე და ფეისბუქზე ნახე პირდაპირ ჩართვები იყო იქიდან. ო, ნახე ხანდა რა, ვიღაცამ სხვადასხვაშორის წამოაყენა რომ ეს ტერიტორია მუზეუმ ნაკრძალად გამოცხადდეს და აქედან ქართული თქვა ეს ტურისტული ჯგუფები შევიდეს და იქიდან ნუ აზერბაიჯანში ვინც ჩავა ისინი აზერბაიჯანული ტურისტული ჯგუფები და ახლა როგორ წარმოგიდგენიათ
მარიამ ლორთი ფაინდას ეწერა მე ამასთან დაკავშირებით რო ეს როგორ ესე იგი წარმოიდგინეთ აქედან ქართველი გიდი რო წამოუძღობა იქიდან აზერბაიჯანელები და რო შეხვდებიან იქ ერთმანეთს და ეს იტყვის ქართულია ეს იტყვის აზერბაიჯანულია და ალბანურია და რა ამბავია და აი ფაქტი რაც კი ცეკას დივანი პაპიაშვილი და ეროვნული ის ქონდა რა რომ დავი მოითხოვა და ნაციონალურმა ხელისუფლებამ გააჩუქა დამოუკიდებელი საქართველოს ხელისუფლებამ გააჩუქა. აი შეადარეთ რა ერთმანეთს რა. მიზეზი რა იყო? მე რა ვიცი მიზეზი რა იყო. ხო ფაქტია. მიზეზი რა იყო, რა ვიცი, რა მიიღო ამის სანაცვლოდ? ხო, რაღაცა მიიღეს ალბათ ამის სანაცვლოდ რა. ჩვენთან არის პირველ რიგში არის აი ისეთ რა რო, აი ესეთი საკითხებია რა. სახელმწიფო დონეზე არ დგას. და სახელმწიფო დონის ამ სიმაღლემდე არ არის აღვანილი. აი ხა, მაი გული გეტკინება რა ადამიანს რა, გეტკინება კი არა, აგის კი რა ყურადღებას აქცევენ სომხები, თქვა რა. მეზობელი ჩვენი სომხები, ხო? თავის მატენადარანს. და შეადარეთ ერთმანეთს მატენადარანი და ხელნაწერთა ინსტიტუტი. ჩვენზე მეტი შემოსავალი და ბიუჯეტი არა აქვს, ხო სომხეთს? და ჩვენზე უკეთესად არ ცხოვრობენ. მიუხედავად ამისა რამოდენიმე წლის წინ მატენადარანს კიდე გვერდზე 4-5 სართულიანი შენობა აუშენეს უახლესი ტექნიკით გაწყობილი 7 საკონფერენციო დარბაზი და ასე შემდეგ. და ყველაფერს აი ესე კაბილებით იცავენ. ახლა გვარების დასახელება და დაკონკრეტება აღარ მინდა, მაგრამ დაიწერა მაგალითად, ნუ პაროი მურადიანის სერილი იყო, რომ ცხეთის ჯვარი თურმე სომხური ხუროთმოძღვრების ძეგლია და სომეხის აშენებულია და ამაზე ისეთი პასუხი მიიღო პაროი მურადიანმა და ამ პასუხების დაბეჭდვა აქ ჩვენთან თბილისში გაჭირდა. ეს გეუბნებით 60-იანი წლების ბოლოს ილია ბულაძის და მარიამ ლორთიფაინძის საპასუხო წერილები იყო და თბილისში გაჭირდა ამის დაბეჭდვა. სულ ძალით იქნა გატანილი ის რომ დაებეჭდა და იმათ ცოხებმა ეს მიუხედავად იმისა რომ გაცამტვერებული იყო მთელი ასე ვთქვათ ეს ყველას მურადიანისეული თეორია რა ცხადეთ მოხობაზე და საშინლად იყო გაკრიტიკებული აი ყველაფერს ეს რასაც წერენ მე რა თავისას ამას თარგმნიან ინგლისურად ფრანგულად გერმანულად და ყველა უმაღლეს სასწავლებლებში და ბიბლიოთეკებში დევს ეს სახელმძღვანელოები ჩვენ სამწუხაროდ ჯავანაძე იმას ყვიროდა, რომ ისტორიკოსები მირევენ ამ დალაგებულ ქვეყანასო. ხო, აი როდესაც აი ესეთ საკითხები დგებოდა. და არავინ თავს არ იწუხებს, არ შეიძლება არ გამოვა სხვანაირად. ესეთი საკითხები უნდა გადაწყდეს სახელმწიფო დონეზე და ხელისუფლება უნდა იყოს უშუალო ჩარეული ამას, ჩარეული კი არა, წამართველი უნდა იყოს. აი ამის თქმა მინდოდა კიდე და და აუცილებლად ეს საკითხი უნდა გადაწყდეს ჩვენს სასარგებლოდ.